ზესტაფონელმა მოვაჭრეებმა დღეს პარლამენტის წინ აქცია გამართეს. ისინი ძველ ბაზარში დარჩენას მოითხოვენ და აცხადებენ, რომ ახლად აშენებულ სავაჭრო ცენტრში მაღალი გადასახადის გამო გადასვლას ვერ ახერხებენ. აქციის მონაწილეები დღეს იმედის გადამღებ ჯგუფსაც დაუპირისპირდნენ, ტელეკომპანიის ეთერში გასული სიუჟეტი გააპროტესტეს და ჩვენთან კომენტარზე უარი განაცხადეს. შეგახსენებთ, რომ ზესტაფონელმა მოვაჭრეებმა აქცია ორი დღის წინაც გამართეს, მათი პროტესტი კი გამგებლის იმ კომენტარმა გამოიწვია, რომელიც ქრონიკის სიუჟეტში მოხდა. მე არ ვიცი ბატონ ბიძინა ივანიშვილი, ჩვენ პრემიერ მიდის. გამოყოს ამ ხალხს არ გიტარებ. ამდენი ხალხი შებრუნებულად აკეთებ ყველაფერს. სავიოს არ დაუბრუნებ. ერთმანეთს მაინდა-მაინც. პირი არ არის ერთად ხალბატონო. უკიდურესი პირი. გაქცეს სულად პასუხი და ან დადებითად გადაგიწვდოთ, ან მოაკვეთით. ზე უკვე დომა დეპუტატები იქნებიან. იქიდან ორშაბათიდან ჩვენ დავждდებით აქ ცოტა კი არა, აი ამაზე 5, 10, 20 ამდენზე და ჩვენ მაინც გავიტანთ სიმართლეს. ჩვენ გვინდა სიმართლე. ერთი პატარა შეცდომაც არ გვინდა რომ მოვასმენიოთ პარლამენტარ.